გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ორ ნომერში, რატის ბარში, მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. ეს არის ჭამასმის აუქციონის მერვე ეპიზოდი და დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ბაბუა და შვილიშვილი, კამკუსა და მიხაკო ბაბუა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა დაპატიჟებით. აბა, ხო ხარ? შერკინების ხასიათი. აქ რომ მოდიოდა ფრთები გამოესხა. როგორც მე უყვარვარ, ისე უყვარხარ შენ ალბათ და ცოტა დედას. ძალიან დიდ პატივს გცემ, ძალიან გვიყვარხართ მიხაკო ბაბუა და გრძნობთ მაგ ყველაფერს. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენსა და სტუმრებს შორის ანგარიში არის 4-3, ჩვენ ვლიდერობთ და თქვენ შეგიძლიათ უკვე გაათანაბროთ ან უბრალოდ დაამინუსოთ სტუმრები, ეგაც შესაძლებელი არის. ამიტომ მზადყოფნაში იყავით, ბრძოლის ხასიათზე იყავით, ჩემი ნადირი აქ არის. ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ. რაც შეეხება წესებს, ჩვენი მუსიე შემოიტანს დაფარულ და ღია ლანგარი სხვადასხვა საჭმელს ან სასმელს და ჩვენ შორის მიმდინარეობს აუქციონი და რამდენ ხანში შევძლებთ, რომ ამ ყველაფერს მოვერიოთ და შევჭამოთ ან დავლიოთ. მაგრამ ამ ყველაფერს ართულებს დავალება. როდესაც დროზე შევთანხმდებით, უკვე დავალება შემოდის და ეს ყველაფერი შეიძლება ან გაართულოს, ან კიდევ პირიქით გაამარტივოს. ამიტომ ძალიან საინტერესო თამაში გველოდება. დარჩება 1000 ლარი ძმებთან თუ წავა ბაბუასთან და შვილიშვილთან. ახლა წონა რო ავიღოთ ახლა მძიმე არტილერია. საკმაოდ მძიმე არტილერია თუ არ მოსული რა, მე თვითონ. სანამ პირველ რაუნდზე გადავინაცვლებთ, მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი მეგობარი კომპანია არის კროკო G სპორტული საინფორმაციო პორტალი, სადაც ნებისმიერ სპორტულ სიახლეს გაეცნობით და უკვე დროა მუსიე! პირველი რაუნდი! მუსიე! პირველი რაუნდი არის დაფარული. კამკუსასა და მიხაკო ბაბუსთან ამის გარეშე დაწყება არ შეიძლებოდა. სტუმრები არიან და პირველი აუქციონი თქვენ დაიწყეთ. და რამდენ ხანში ჭამ ახლა ამას? საკმაოდ დიდია. ხუთით დავიწყოთ, ხუთი წუთი რა. ხუთი წუთი. ოთხი. 3 და 30. სამი. 3, 2 და 90. 2 და 50. იდით. დავალება ერთი. არასწორი ინგრედიენტი შოკოლადის კარაქი. ეს რას ნიშნავს? ო! პერას ჭამ ბაბუა. კარტოფილია? კარტოფილი. ფიაშკია? და მერე ზემოდან კარაქი კაცო ეს შოკოლადი, ნუტელა ეს არის გართულება, კი. ორივე უნდა შეჭამო. ხო, ანუ ორ-ორი რა. მთლად წაუსვ, ბაბუა. ამაზე უფრო ცუდ რაღაცებს ჭამს ხალხი? ყვერები. ყვერები? ყვავები. 3 2 1 დრო ჩაირთო. ცუდია? რა გამოელო ძმა? ერთი წუთი გავიდა. ორი წუთი გავიდა. გაუსწორდა. რა გვინდა? მეგობრებო, სანამ მიირთმევენ, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ეს ვიდეო აუცილებლად და TikTok ედიტორებს მივმართავ, მიმდინარეობს გათამაშება. ამ კონკრეტული ვიდეოს ჰეშტეგი არის რატისბარ12, როგორც ეხლა თქვენ ხედავთ და აუცილებლად უნდა გააკეთოთ ედიტები. ჭამე ბიჭო. მე ვეღარ შევჭამ. აბა რას მაჭამე ეს დედამოსწული? რა, ვერ ჭამეთ? ვერ ჭამს, მე ვამბობ იმას ვეღარ შევჭამ. გაიყობთ ბიჭო, ნაწილ-ნაწილ იმას იზავთ. არა, აზრი არის. ამას მე შევჭამ, არა, ამას რა უქნა? აქ ხარ მუცელი გაქვს ბიჭო, რა? მუცელი, მუცელი, რა მიაყოლე, მაგრამ რაღაც ჭამ დაანებე თავი. დაწინაურდნენ ძმები. მუცელი ნაწილობრივ ამოივსეს და ფულა დაკარგეს. აუ მიხაკო რა, მეთქი ძლიერი მოთამაშე მყავს ხო. მთელი ცხოვრება ბიჭო, ჭამაზე მეტად არ გიკეთე ჭამა და ნადირობა მეტი არაფერი. ბაბუა, რამდენი ლობიო მაჭამე და რაღაც შევჭამ. რა ლობიო გაჭამე? ორი კოსი ლობიო გაჭამე ბიჭო. კაი, ნელა გადავინაცვლოთ ხო მეორე რაუნდზე. მუსიე მეორე რაუნდი თუ შეიძლება. მუსიე! მეგობრებო, კიდაშას არხს შეგახსენებთ, აუცილებლად გამოიწერეთ, აღწერაში იქნება პირველივე ლინკი და გადადით. ძალიან მაგარი ვიდეოს გვპირდებით, ძალიან მაგარ. ეხლა აქ რა ხდება ეს როგორ? ირინა არა და მეორე. რა არის, თავს ნაყინია თუ რა? ნაყინია, შაქარია, ენერგიას მოგცემს, მადას გაგიხსნის, ან მოქს უყავს, პირიქით მოქს უყავს აი ეს. ხუთ წუთში დავლევთ. ხუთ წუთში ამას ეს კი დავლევ. ოთხ წუთში. ავი, 3:30. დალევ, შე დალევ. არა. შეგიძლია 10 წამის დავაკლოთ. აი 3 და 20. მიდით. სვამს ერთი მონაწილე მეორეს ხელით, რომელსაც მასაჟორი აქვს მიმაგრებული. ბაკუზე ბაბუა დავა. არა, არა, ცოტა ქვევით. ფრენჩი პაწერია. აუ, მე სიყვარს. არა, ბაბუ, რა დეზგიტ. აბა რა. შეგიძლიათ დაიწყოთ. აბა ვაფშე ვერ დავლე. ძალიან ტკბილია. არა, ბიჭო. მოუდები უნდა შეიცვალოს. რაღაცა მირტყავს, მირტყავს ბიჭო და აუ! რა რაც ერთი წუთი, ერთი წუთი. დრო გევლიდა. მერე შენზე მეტი მაქვს მე დალეული. ეს კაპი არ ამოდის ძმა. ბაბუა, მიდი, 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 მიდი. და ანგარიში გათანაბრდა მეგობრებო 1-1. ბაბუა და შვილიშვილმა გაათანაბრა ანგარიში. ეს მომხსენი თუ გვაქვს რა. ვინ მოიფიქრა ეს? აუ რა მირტყავ და. ის ეს გამატანეთ საქმე. ჩინელებმა. კაი, გადავინაცვლოთ ხო მესამე რაუნდზე. მუსიე მესამე რაუნდი. რამე გვაჭამეთ რა. ეს არის ბაბუა დახურული რაუნდი. კი ბატონო. შხამიანი არ უნდა იყოს ეს. აუ რა ცხელია. აა გაშია. ერთი გუნდი ხო ვართ ძმა? თუ ჭამთ ერთად ვჭამთ და თუ ვაგებთ ერთად ვაგებთ, თუ ვიგებთ ერთად ვიგებთ. ხუთი წუთი. მოდი ასე გეტყვი რა. ჩვენ ხო ვთქვათ თუ მოვიგეთ 1000 ლარიან ვაუჩერი გვაქვს ბარის ხო თუ რაღაცა. თქვენ თუ მოიგეთ, ხო რომ მოიგებთ ახლა ბარი თქვენია, რაღაცა ხო უნდა გქონდეთ ახლა პლუს რა. ხო დაპატიჟებული ხართ ჩვენთან სახლში. მთლიანი გადამღები ჯგუფი. სიამოვნებით. ბებია ჩემის ხაჭაპურებზე, წერზე და ტკის ქათამზე ხართ დაპატიჟებული, ბებიას ხაჭაპურები, მწვადები ჩემი. ასრულდება აუცილებლად. სხვათა შორის შენ ეხა იმდენად გამოიტანე და ისე კარგად აჩვენებ აი ოჯახურს რა, ესე რომ ვთქვათ, აი კადრები რაღაცეები რა, ძალიან ეს მაგაზე უარს დებილი თუ იტყვით. ირაკლი გაცივდა ქათამი. 4 და 50. სამი წუთი. შია, აღარ შემეძლია. კაი, მაშინ ჭამეთ. სამ წუთში? დავალება მიირთვით კბილის ჩხირების გამოყენებით. სამ წუთში! აა რა უნდა ეს? კაია, ეს ახლა არ გინდა. რა გაიჩითა ჩემი? ამას. 3 2 1. რამდენი დრო? შეჭამენ ბიჭო, უგემრიელესი იქნება. ხომ ეს? უეჭველი არა? ე, მასე გავუშვი, ნახე, ყველი სულ გუნია ეგ უეჭველი არა? აუ, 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 ცოტა რა, რა თან რა გემრიელად გამოიყურება. ძინა. დაუღეჯავოთ არ გადაღლა. ცოტნე შეხედე უტირა ყოფა ბიჭო. დაგვიტოვე ცოტა ჩვენ. რაღაცა გადმომაწოდე. ცოტნე წუთი და 20 წამი დარჩა მე ნუ. მიდი, მიდი, მაგ წვენიც ამოუწე, კარგად, მაგ წვენია, კაი, მაგაში ბიჭო. არა ძმა, დედა უტირ. და დაწინაურდნენ ძმები ისევ ანგარიში 2-1. აუ, გასწორა, კაი. მე შევჭამე, გაგისწორდებოდა რა. ნუდი ხო არ გაგისწორდება. მოამსუღა. მეც ვეღარ შეჭამენ. 2-1 არის ანგარიში და გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. თან საკმაოდ ჩვენი უფრო მეტი რაღაცა გვაქვს მუცელში. დომხალიზაცია მიმდინარეობს ახლა ჩემ კუთხე. მუსიე, თუ შეიძლება მეოთხე რაუნდი. მიირთვით სანამ კარგად გამოიყურება. რაღაცას ცუდას დაასხავს, ან რამეს, ან ჩაზილავს. აქ არის ახლა 2000 კალორია ძმა. ვინ შეჭამს ბიჭო ეს დღის რაციონია ორი ადამიანის. რა? ამას მე და ცოტნე ხუთ წუთში შევჭამ. მეც ხო. ბლენდერი სტუდიაში. აუ, უარესია ბიჭო. ეს ყველა დაბლენდერდება? მანახე შენ, მანახე. ბაჟეს გავთ, ბაჟეს არ ბაჟე, ბაჟე აი ახალ წელს აი ამ ბაჟეთ უნდა მოგადგე, აგე. კაი, 3 2 1. დაიწყო. წავიდა. რა მაგარია ესე. ე რა გინდა ხო? ნუ სინჯო, პიტომი დაიწყე ჭამა, რა თუნდა გასინჯვა. რა თუ თუ გასინჯე მაგე და გემო თუ გოუგე ახლა გემო პიტამი დავაი წავიდა. ე მას დედას ძნელია მაგრამ სუყია. ბიჭო, მიდი, ნახე როგორ მიანგრევ შეხედე ძმა. მოდი სტრატეგიულად მივუგებთ რა. ცოტა მაგრათი არის რა. შე. დავიდა ოპ, სტრატეგიულად. შეხე ცოტნე რა მოტივირებული არის უყურ. ბიჭო, სუყე იქნება თორე შევჭამ. რა ვიცი 40 ხინკალი შევჭამე კუჭებითო და მაგას ვერ ჭამ და სხვათა შორის 4-1 იყო ანგარიში ჩვენს სტუმრებს შორის და ესე რომ რაღაცებს მოდი ამას შევჭამ, მოდი ანუ სტრატეგიულად რო არ მიუდექით, აი 4-3 გახდა და მოდი სტრატეგიულად მიუდგეთ რა. ანგარიში 2-2. სტრატეგიული მიდგომა, სწორი მიდგომა. მგონი არასწორი იქნება რა. სტრატეგიულად ეგრე ჯობს რა. აი, რავი, გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. მუსიე! მე დამევასა. ეხლა ღია არ უნდა იყო? დახურულია ბაბუ. დახურულია ბაბუ. გადატრიალებული ან ამოტრიალებული ან გადატრიალებული, არ ვიცი რა. რემს ბუტყუტებს ეს. არა, ურემი იქნება ბაბუა. რა ურემი. არაზანი დიდია, შიგ ბებერი. 3 და 50. სამნახევარი. მიირთვით. გემრიელად შეგაგონს მართლა. სანამ ჭიქას არ ამოატრიალებთ და დააყენებთ, იქამდე ვერ დალებთ. აუ, ჩაკიდული, აი მაგას ვფიქრობდი. 3 2 1. ა ფეხზე უნდა დადგე? ხო. ეგრე უნდა ჩავაგდო? ჩააგდე. ერთი? ორივე. აუ, დალევ. მარტო ერთ და ოთხი ჭიქა ორი ის ბიჭო ხო არ ღადაობ თქვენ. მეტი რა? არა. სამონტაჟო მაქვს. სამონტაჟო. მიდი ცოდნე, მიდი მასაჟებს მე გაიკეთებ, მიდი. ცოდნე. მიდი! აუ, მკვდები რატი? კაი, გადაგისხავ მაშინ. ეს ამოიღე, მალე, მიდი. ამოიღე ეს, ამოიღე. ჩემ, აი ეს არის ძმობა ხალხო. ყველა ძმამ უნდა მიბაძოს აი ამ ორ ადამიანს. საღო ჩემ. ბრავო! ანგარიში 3-2. ეს არის ძმობა და ეს არის გუნდურობა პროსტო. ესენი ახლა შემჭმელები არიან, ახლა შემდეგ ჩვენ უნდა შევჭამოთ. ესენი ახლა დედას მომტყევენ, ჩააყოლებენ თუ რამე აქვთ იმენა მას. მეგობრებო, გელოდებით ყოველ დღე ჯერ ლივაში, მერე რატის ბარში გადმოდით. კი, გულაობას ვიწყებთ ჯერ ლივაში და შემდეგ რატის ბარში ვაგრძელებთ. ორივე არის ბარათაშვილის ორ ნომერში, გვერდიგვერდ არის, უბრალოდ სხვადასხვა ჩასასვლელი აქვს და ლივაში შეგიძლიათ დაბადების დღეები გადაიხადოთ და გამერწმუნეთ დანარჩენზე ჩვენ ვიზრუნებთ, რომ საუკეთესო დაბადების დღე იყოს თქვენთვის და ბარში კიდე მაგარი და მაგარი გულაობა დილამდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ გელოდებით ყოველ დღე. შესვლა რა თქმა უნდა უფასო არის, თუ ძალიან გამონაკლისი ივენთი არ გვაქვს. მე პირადად ამაღლ ვიქნები რატის სტუმარი პირადად. კაი, მუსიე, მობრძანდით თუ შეიძლება გადავინაცვლოთ მეექვსე რაუნდზე. არა, დაჩმაგე არის. აუ, რო კაი. ეს არის ღია რაუნდი. რო კაი რაღაც. მუსიე! დედა ჩემ ხო არ გააკეთა ეს. რა ჯობია? აუ, როგორ მიყვარს იცი? აუ. ყველა ამბობენ არ უყვარს. აუქციონი დაიწყო. 5 წუთი. 4.5. 4-ში. 3.5. 3. 2.5. 2 და 20. 2 და 10. 2. 1 და 90. 1 და 55. ერთ წუთში რა პრაშია გამეხირება კიცერში. ოუ შეჭამონ. კაი, ვერ შეჭამს, ჭამეთ. 2? ჰარდი ვნახოთ რა იქნება. დავალება. ჩამოთვალე იმერეთის მინიმუმ 5 ქალაქი. წავიდა, წავიდა. სამტრედია, საჩხერე, ჭიათურა, ქუთაისი, ზესტაფონი. გითხარი რა, აი რატო ვერ შეჭამდი ახლა ე იმას? შენ ხე რა გიჟივი ჭამს ბიჭო. აუ რა გაუსწორდათ ტიპებს, რავი შეგირგობთ იმენა ბიჭებო თქვენი საყელო ჭამს ახლა. ანგარიში არის 4-2 რატის ბარის სასარგებლოდ. აი წუთი და 20-მდე მოყვებოდი, აი რო ამბობდი ხო იცი 50, იმენა მოყვებოდი, წუთი და 20-მდე მოყვებოდი. 4-2 არის ანგარიში და ნელ-ნელა უკვე დროა გადავინაცვლოთ მეშვიდე რაუნდზე. მეგობრებო, ეხლა უკვე იმ კონდიციაში ვართ ჩვენ, რომ შეგვიძლია უკვე ვიბლეფაოთ კიდევაც ისე ცოტა ისე თამამაც მივუდგეთ. გადავინაცვლოთ მეშვიდე რაუნდზე. მეშვიდე რაუნდი დახურული რაუნდი. ნამ გუგუ გაგა. აუქციონი დაიწყო. ნიამ ნია გუგუ გაგა გაგა. ძუძუა თუ რა ჯერში? ის შეიძლება არის ბიჭო საქონლის ძუძუ მოხარ შულ. ამა ძუძუ ძუძუ გაგა. 5. რა საქონლის ძუძუა? 4.5. 4. 3.5. 3. მიდი. მოდი. დავალება. აჭამე ბავშვური ინტონაციით ამ დროს მოწინააღმდეგე გუნდი მღერის საბავშვო სიმღერებს, ოკეი? მაცა. ეს არის ვთქვა ჩემი პირი წარმოიდგინე, რომელსაც თან გავს ძალიან. ხო კი. დიდია. მაგაზე დიდია. უყურე, მაგაზე დიდია ბევრად. აი, როგორ მაჭეო ახლა მარტივად. ამ როგორ აიღებთ ეს? ამ მოიღე მიდი აბა ერთ წამ მოიღე. 3 2 1. დავაი, წავიდა. რა ფერია ბალახი, რა ფერია ლურჯი, რა ბეიბი შაკ დუ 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 ბეიბი შაკ დუ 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 ბეიბი შაკ დუ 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 ბეიბი შაკ მამი შაკ დუ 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 მამი შაკ დუ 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 მამი შაკ დუ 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 მამი შაკ მიდი ერთი მიდი ბაბუ. საქართველოში შეპარულა მელა. ჭამე ბაბუ ჭამე. რატომაც ეჩურჩულებოდა ნელა. შენ გამკუსა დრო. პირი. შემოფრინდეს ვერტალიოტი. ვერტალიოტი. ზ ზ ზ ზ ზ ზ ჭამეთ ჩემი კაცი. სიმღერა არ? ჭამე ბაბუა! ჭამე ბაბუა, შენ ის აყელო ჭამე და ბაბუა, ბრავო! ანგარიში 4-3. აუ რა ქაში. ბიჭო, ამაში ჩვენ უფრო დავიღალეთ. ასეთი ქაში ბავშვობაში. აუ რა გაასწორა ისე? ვიტამინები აქვს თან შინ გამესყიდა გინდა. აბა და ამის ვიტამინება. 4-3 ანგარიში მეგობრებო, თქვენ აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და სოციალური ქსელები აუცილებლად იქნება აღწერაში და მობრძანდით და გვეწვიეთ ასევე სხვა სოციალურ ქსელებშიც და გადავინაცვლოთ, ხო, უკვე მერვე რაუნდზე. მეგობრებო, სანამ მერვე რაუნდზე გადავინაცვლებთ, ისე სხვათა შორის ჩვეულებრივ შეგვიძლია ეხა აქ რაც საკვები და სასმელი არის იდეაში, ნუ ჩვენ არ ვიცით და ბიჭები, ანუ გუნდი მოკლედ ვინც ბექში არის, ასე რომ ვთქვათ, კამერებს უკან ვინც არის, ამ ყველაფერს აორგანიზებენ და აი ერთი გადაცემა, სადაც ესე არ ვერევით რა, ესე რომ ვთქვათ რა და მან ჩემი აზრით თუნდაც რაღაცა კომპანიას, რომელიმე კომპანიას, რესტორანს იქნება თუ ნებისმიერ კომპანიას, სურვილი თუ ექნება, შეუძლია მგონი რომ მიიღონ რაღაც ეხა მეილს ამოვანათებთ, რომელზეც შეხება არ გვექნება ჩვენ პირადად და რომელიმე კონკრეტული მეილი იქნება, იქ შეუძლიათ გადმოგზავნონ და ზოგადად ასევე გადაცემის სპონსორობასთან დაკავშირებით ეს მეორე მეილი რომელს ამონათთ და მან შეგიძლიათ მოიწეროთ მზად ვართ თანამშრომლობისთვის სიამოვნებით. წავედით მუსიე რა, ნელ-ნელა ეხა გადავინაცვლოთ მერვე რაუნდზე, ეს რა ხდება? ცოტა დაძაბულები ხართ და ერთი და ჭკა სხვა არ დავლიოთ. კი, არ იქნება. ურიგო არ იქნება ნამდვილად მაღლა. მიხაკოს ნამდვილად გაუსწორდება. ურიგო არ იქნება. ეგაა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ერთ სადედელოს ვეტყოდი, როგორც იმერელი ადამიანი. ზუსტად იმ ადგილზე მიმყოფები, სადაც ყველაზე დიდ სიამოვნებას ვღებულობ, სადაც ესე კარგად ვერთობი, რომ რა ვიცი, ამ ხნის კაცი ვარ და ასე კარგად თითქმის როგორ ვთქვათ, ვერსად ვერ ვერთობი და მე ჩემ გამოსვლებში ყოველთვის ვსაუბრობ და ვლაპარაკობ, რომ იბრძანდით რატის ბარში, იქ არის ძვირფასი გართობა, იქ არის ყველაფერი, გინდ დღე, გინდ ღამეს, ყველას მოგმართავთ. გაიხარეთ, გაიყავეთ. გაიხარეთ. სულ ჯანმრთელად იყავით, სულ ბედნიერად იყავით, სულ ასე ლაღად და კარგად იყავით მოკლედ რა, ანუ ეს ოჯახთან ერთად, ამ ლამაზ ოჯახთან ერთად, თქვენს შვილიშვილებთან ერთად და მართლა საამაყო ხალხი ხარ და საამაყო ოჯახი და გაგიმარჯოთ და კარგად იყავით. უღრმესი მადლობა. გაიხარეთ აბა. მაგრად იყავით. იხარეთ. გაფასებთ ძალიან. იხარეთ, მადლობთ. გვიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობა ბიჭო. გაიხარეთ, გაიხარეთ. მიხაკო ბაბუ, თქვენ გაგიმარჯვოთ ყველაზე უხუცესი ხართ. ამას ის აუქციონში არის ყველაზე უხუცესი ვინც ყოფილა და თქვენ გაგიმარჯვოთ. ოი ხო, კი. მუსიე? კონიჩუა. კონიჩუა. ხუთი წუთი. რა შემაჭმევს ამ დღეს რატი? რა შესაჭმელია, არაფერი არ არის. 4 და 50. 4 და 50? მიდის. ლაპარაკ. მიირთვით აზიურად პირის მწკლატუნით. ამდენს ახლა რა დააზიურებს? ეს მხოლოდ იყო ილუზია. ორივე მეგონა და მეთქი ვერ შეჭამენ. 3 2 1 ხმები. გემრიელია? აბა რა ხმებს გამოსცემ ჩვენ? კი, კარტოფილებია. რა უნდა კარტოფილი ამას ჩვენი. 4-4. მუსიე. 10 წამი რა დარჩა? რა? ორი წუთი და 10 წამი გვაქვს დარჩენილი. ორი წუთი? დავსწავლი მე. ანგარიში გატანებდა 4-4. დაიძაბა, დაიძაბა თამაში, მეგობრებო, დაიძაბა. ჩვენი სპონსორია კროკოჯი, სპორტული საინფორმაციო პორტალი, სადაც შეგიძლიათ გაეცნოთ სპორტულ სიახლეებს. გადავინაცვლოთ ხო? მეცხრე რაუნდზე 4-4 არის ანგარიში, დაიძაბა ჩემო ცოტნა უკვე უფრო უნდა გავაქტიურდეთ, ჩემო ძმაო. გადავინაცვლოთ მეცხრე რაუნდზე მუსიე. თვალები დავხუჭოთ, გავახილოთ ძალიან. იაპონიიდან ზედ გავბრუნდეთ ბაბუა. ეს სხვა კაცია თუ რა. ეს სხვა კაცი. შენ იცოდი რა? არა რა, შენ სად გაგრა სად? გულაშები გეიგეთა ეგ. არა რა შეხედი რა? კაცი იაპონიიდან ზესტაფონამდე. გამოხდა იაპონიიდან ზესტაფონშიო. ჩემ რაღაცა კურდღელი ხო არ მოხდება ახლა რა მინიმუმ მაგ უნდა იყოს ახლა. ჩემი კაი ლაშამ რა იკადრა? ცხელი არ არის. რაო რა თქვეს ვაფშე ისეთ იაპონიიდან ზესტაფონშიო, რავი სუში შეიძლება არის. სუსი? 5 წუთი. 4.5. 4 და 20. 4. 3 და 40. 3 და 20. 3. 2 და 50. 2 და 40. 2 და 30. 2 და 20. 2 და 10 ძმა და მოდი იმენა. 2. ჭამეთ. ჭამო. დავაი ამოვაგდე მიდი. კაი ბიჭო. ცოტა ჩავყვინავ. ჭამის დროს მოწინააღმდეგე გუნდი მღერის ზესტაფონო გშორდებიო. ვაუ, ვიცოდი რომ ხაჭაპური იქნებოდა. ზესტაფონო, ზესტაფონო გშორდები. ჯოს მივდივარ, მივარ გეშვიდობე. რა იყო ბიჭო, ვაიმე ჩემო ვენახო. 7 წელიწადს ვერ გნახო. ხელა ხელა ხელა. ზესტაფონო გშორდები. შორს მივდივარ, მივარ გეშვიდობები. ეს გამიკეთებ აბუ ეს შენ რო იცი ხოლმე? ვაიმე ჩემო ვენახო. 7 წელიწადს ვერ გნახო. რამდენია? ზესტაფონო გშორდები. შორს მივდივარ, მივარ გემშვიდობები. პირშია, გვარ გადაღლაბა. ვაიმე ჩემო ვენახო. 7 წელიწადს ვერ გნახო. ანგარიში 5 და 4. აღოლ ბებრებო, აღოლ ჩემი. დაწინაურდა რატის ბარი? 5 წამი დააგლდათ, ხო თუ რაღაცა ეგეთი. 1 და 50 რო გვეთქვა მოგცემ და ჩვენ ვერ შევჭამნით, ასე რომ ყველაზე კაი ვარიანტი ჩვენ ვართ. ხო, 1 და 50-ს გაძლევთ. ერთი მინუსი ეგ გვაქვს, რომ წვენი აღარ. გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. მუსი! კაი ჭამას ბაბუ, კაი დალევაც უნდა რა. ეს არის ღია რაუნდი, კაი ჭამას, კაი დალევა უნდა. აუქციონი დაიწყო. 5 წუთი. 4.5. 4. უჩემოთ არ დაეთანხმო რა. 4 წუთი. 3.5. 3. რაც არ უნდა იყოს ახლა ვეტყვი თუ გინდა, რა ვიცი, 2 წუთს ვერ. 2 წუთი? მიდით. დალიეთ ყანწით ვახტანგურად. და ვახტანგურები რო გამოვიწეროთ, ჩვენი ვახტანგ ბოლოთაშვილის არხი. არა, წითელი ღვინოა, ჩქრიალა, გავსე, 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 არ მოვუწო მე ჯერ გავანაწილო და ეს უნდა გავასო. ძვირფასო მაგიდის მწერებო, საუკეთესო გადაცემა იყო. მე ძალიან მოხარული არ დამთავრებულა ჯერ, მაგრამ მაინც. არა, არ დამთავრებულა, მაგრამ ყანწით და ასეთი წითელი ღვინით ისვება ქვეყნის ერის და მეფის. მაგ უნდა მეთქო ახლა. მოდი ჩვენ ქვეყანას გავუმარჯვოთ, ჩვენ საქართველოს გავუმარჯვოთ, ქართულ ხალხს გავუმარჯვოთ, ქართულ ერს გავუმარჯვოთ. რომელიც მრავალი ჭირ გამოვლილია, მაგრამ მაინც ფეხზე დგას, მაინც ძლიერია, მაინც მაგარია, რომელიც საუგუნიდან მოვდივართ, კი ვიცით და როცა ქვეყნები საერთოდ არ არსებობდა, მაშინ საქართველო არსებობდა. არა თუ ცივილიზაციები არ არსებობდნენ და ჩვენ ვარსებოდით მაშინ ვახტანგურად. გავუმარჯვოთ ჩვენ ქვეყანას, გავუმარჯვოთ საქართველოს, გავუმარჯვოთ ქართულ ხალხს. ზესტაფონლები ვართ და ჩვენი კუთხე, ჩვენი ზესტაფონის თამადობით მთელ დანარჩენ საქართველოს გაუმარჯოს. აი აფხაზეთიდან დაწყებული, აი რაც ის იყო რა, ნიკოპსიდან დარობანდამდე აი მაგ საქართველოს გაუმარჯოს. ამოტრიალე. აუ, საღო. მოდი, ვახტანგური. 1 2 3. აუ, ბავ. ასე მტერი დაგეცარო. ოპა, ასე 18 წამში ანგარიში 5-5 ძალიან დაიძაბა, ბაბუ. მიქთენთა ჩილაო. ეჭვი არ მებარება რომ მოვიგებთ. კაი, გადავიასოთ, ნახოთ აბა. ეს არის დახურული რაუნდი. ესეთი კარგი გადაცემის, კარგი ჭამასმის დასრულება უნდა იყოს ტკბილად. ესე ტკბილად დავასრულოთ გადაცემა. აუქციონი დაიწყო. ჩვენ გვაქვს სასმელი ძმაო. მერე რა რო გვაქვს სასმელი? რო გაქვს მერე აქ რაც არ უნდა იყოს, ამათ სასმელი არ აქვს და გაუჭირდება. მერე რა რო გვაქვს? რო გაქვს მერე აქ რაც არ უნდა იყოს, ამათ სასმელი არ აქვს და გაუჭირდება. ცოდნე! 5 წუთი, 4 წუთი, 3 წუთი, 20 და 30. 2 და 20. მიდით. დავაი. მირთვი მაკრატლით. ვერები ხო? ახლა ყენას ნუ კი მომჭრით ახლა და გაჩე, გაჩე 2 და რამდენი? 2 და 20. 3 2 1 დრო. აუ. ძალიან მიხარია მოგება, იმიტომ რომ ზესტაფონში კაი ვოიაჟი გველოდება. ამ რა არის ის სველია ისედაც რა და სველი როა მე დასველდება. კითხვა ნამწხვარია. მერე ნამწხვარი ეს თუ იქნებოდა ამის გარდა ყველაფერს შევჭამდი. და დარჩა ოჯახში 1000 ლარი. 6-5 ანგარიში. მე დანებება არ მიყვარს ხალხო. თუ მარტო თქვენ გამო ვეცდებოდი ამას, მაგრამ უყურე, სველია ისედაც რა. ეს არის სველი. ნახე? მარტო შაქარია რა. სველია ისედაც რა. აი ეს არ რბება. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. 5-3 გახდა ანგარიში რატის ბარს და სტუმრებს შორის. მეგობრებო, დაგვიკომენტარეთ თუ ვინ გინდათ მოვიწვიოთ შემდეგი ჭამასმის აუქციონზე, რომელსაც ბევრი ლაიქი ექნება, მას მოვიწვევთ. აუცილებლად, ნამდვილად და ერთი რაღაც მინდა თქვა რა, აი, მოდი ესე გავაკეთოთ რა. ზესტაფონში ხო ვიქეიფებთ ეხა თქვენთან, როგორც მოვიდეთ და მერე გავაგრძელოთ ჩვენთან და ეს თქვენ. ბრავო! ბებერა ხარ იმენა, ერთი ხომ მქონდა, ახლა მეორე არის. ეს მე მგონი სიროს ამკიდეს. 2000 ლარი ბარში, რა გასავლია. დავაი შევჯამოთ ეს ამის დედა. დავაი მაგიდე. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან, გაიხარეთ. მაგება და მოგებაც მები არიან. ნამდვილად. გაიხარეთ, თუ გამიხარდება ჩვენთან ხალხთან ერთად წამაც და სმაც. კი, ზესტაფონში შევხვდებით ამის. კი, აუცილებლად. ოღონდ საგამოს შევხვდებით ერთი. ხო, აქ ჯერ. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, თქვენ რომ ჩვენთან იყავით, გამოიწერეთ აუცილებლად არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და ედიტორებს კიდევ ერთხელ მივმართავ, TikTok-ზე მიმდინარეობს ყოველ ვიდეოზე გათამაშება, ამ კონკრეტული ვიდეოს ჰეშტეგი არის რატისბარ12, აუცილებლად გააკეთეთ ედიტები და შეიძლება 200, 150, 100 ლარი ჩვეულებრივად მოიგონ ჩვენმა და დაგვიკომენტარეთ თუ ვინ გინდათ რომ მოვიწვიოთ. კი, ეგ აუცილებლად. გელოდებით ყოველ დღე ბარათაშვილის ორ ნომერში, ჯერ ლივალაუნჯში ვიწყებთ, შემდეგ რატისბარში ვაგრძელებთ.